იგი მოხდა 99-ში, როდესაც ვიცე-პრემიერ აქსიონენკოს ყველამის დამალული ფაქტი ხო არ არის, აქსიონენკოს ხელმძღვანელობით ჩამოსული იყო ფსბ-ს ჯგუფი, რომელიც არჩევნებდა, იმან მისცა 1 მილიონი დოლარი მაშინ, ჩამოსული იყო სიტნიკოვი, რომელიც არის ერთ-ერთი კრემლის და ერთ-ერთი სერიოზული პიარ მენეჯერი, პოლიტიკური მენეჯერი, რომელმაც უზრუნველყო ის პროცესი, რაც ხდებოდა 99 წელს, და როდესაც მეორე უკვე გადავიდნენ შევანაძის წინააღმდეგ, შევანაძე მისცა მიდიდება თარგამაძეს და დაიჭირეს ეს ჯგუფი, ჩასვეს ვიტრინებში და გაუშვეს. სანამ ჭირდებოდა შევანაძეს ამ ჯგუფს, აქ აგულავებდა და მერე გამოაცხადა მერაშვაში ვარო, შვანია სააკაშვილმა ჩამოიყვანა. ისევე როგორც შემდგომ პერიოდში საქართველოში ყოველთვის იყო ის ჯგუფი, რომლებიც ეხლა კიდევ ერთ მაგალითს ვიტყვი რა. ჩვენ ხო ეჭვი არ გვეპარება, თავშად 95 წელს პარლამენტის რა იყო მთავრობაში მინისტრები, როგორც არის ნადიბაიძია, თავშად გიორგაძია, კვირაია თუ ხაჩიშვილი თუ სხვები თუ სხვები, ვისი რეკომენდაციით დაინიშნა. გაუჭირდებოდათ 20-30 დეპუტატის ჩასვლა სიაში? და შემდგომ ამ დეპუტატების წარმოჩინება? ისევე როგორც არანაირი პრობლემა არ აქვს რუსეთს, აი იგივე რაჩკოვსკის ოხრანკის შეფის მოგონებებში არის, თუ როგორ ასე ვთქვათ მოხსენებებში, უბრალოდ როგორ ჭირდება რუსებს ლიბერალური მიმართულების თავისი წარმომადგენლები, რომ ერთმანეთთან შეაჯახოს ეს დერჟავნიკები და ლიბერალები და ასე შემდეგ. ისევე როგორ აგერ ბატონო, მოდი ნახოთ როგორი რაღაცა, თითქოს დაპირისპირებული, არა თითქოს დაპირისპირებული მეფის ხელისუფლება და სოციალ-დემოკრატები, მაგრამ მოკლეს ილია ჭავჭავაძე. ილია ჭავჭავაძე მოკლეს. დღესაც ფიგურალურად კლავენ ილია ჭავჭავაძეს. კლავენ იმ იდეას საქართველოში, რომ ეროვნული, ქრისტიანული, დემოკრატიული, ლიბერალური, ამას რუსეთი აკეთებს, მამოკა მარტო. ჯერ ფაქტზე საუბრობ რა. ამას მარტო კი არ აკეთებს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ აქ არის ვერ შეიძლება კონდეს, მაგრამ რესურსი ისევე როგორც აქ ყოფ ადამიანებს გვაქვს სურვილი და შეგვიძლია ბევრი რამე გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ამის რესურსი არ გაგვაჩნია. აი რესურსი რომ გქონდეს, ჩვენ გავაკეთებთ. დღეს საქართველოს ტერიტორიაზე ფინანსური, ოლიგარქიული, აგენტურული თუ სხვა ტიპის რესურსი გააჩნია რუსეთს ძირითადად, და იმიტომ რომ ის ვეღარ არის ეს ძლიერი როგორც თავის დროზე იყო, უწევს ამა თუ იმ საერთაშორისო ორგანიზაციასთან რაღაც გარკვეულ გარიგებებზე. საინტერესოა, იგივე ამერიკას არა აქვს საქართველოში? ვიცით რა არის ამერიკისთვის, შენ ასე სასიცოცხლოდ აუცილებელი არ არის? აი რუსეთის, ამიტომ არ არის, არა არა მაგაზი არ არის, რუსეთისთვის უკრაინის და საქართველოს ჩამოშორება ნიშნავს მისი ძირითადი იდეის ჩამოშორებას. უკრაინის ჩამოშორება რუსეთისგან, ეს არის კრახი რუსეთის. და ვინ არის ამით დაინტერესებული? მარტო რუსეთი თუ ამერიკაც არის ამით დაინტერესებული, რომ ჩამოაშორებს? რომ ჩამოაშორებს, ამერიკა დაინტერესებულია, მაგრამ ამერიკის არსებობას უკრაინის რუსეთისგან ჩამოშორება სამცხეს არ უქმნის. აქედან გამომდინარე მას შეუძლია რუსეთისთვის არის, რუსეთისთვის არის საფრთხე, და აქედან გამომდინარეა რომ ამიტომ რუსეთი ყველანაირად დაბრუნდეთ ხა საქართველოში, ხო მამა? აი სწორედ ეს ვითარება კლავდა ხო ცალსახად უნდა ჩვენ ყველაზე მიგეთ რა საერთოდ შენ გადაყავარ მე რა ქვია გარეთ ძირითად ყურადღებას ყოველ ზომაში ჩვენ რას ვაკეთებთ? როდესაც იგივე სააკაშვილი ჩანერგეს პირობითად ვამბობ, სად ვიყავით ჩვენ? რატო ვერ მოვახერხეთ მაშინ ერთობლივი ძალისხმევით ამის თავიდან აცილება? აი ამაზე ვიყავით ბატონო, ამაზე უნდა ვიმჯეროთ. როცა მუდმივად არის არჩევანი ცუცსა და უარეშორის, იქნებ გვეფიქრა ქართულ საზოგადოებას, პოლიტიკურ ძალებს, კონკრეტულ პიროვნებებს, რომ შევქნათ ისეთი, რომელიც კარგი იქნება. ხო ხედავთ რომ მოწინააღმდეგე? მაგრამ ეს თუ არავის ხო და მართალი ხარ მამო? ამიტომ არის მე ამაზე ვტკივა გული, რომ გადავავლო თვალი თუნდაც ჩვენ შეცდომებს, შევაფასოთ ეს სიტუაცია. კონკრეტულად ილაპარაკოთ ახლა მაგალითად ტესტი არის თუ არა ვალერი დაუშვათ სააკაშვილის ვითარება უკრაინაში, როგორ